No, I'm going to push it. Not just a bit problem. I got certi. Magal sartu lebs. It's kali. Arak box normal urat. Tame ore ai. Kali dor shiram. Dgo mario bashi tshoro ta sahura. Cheri. Alchalo და ძირითადად კიდევ ქვევით კანალიზაციის პრობლემები არის. წყალი ჩამოგდის უკვე კია ერთი წელი. ედროებით ვდგავარ ოთახებში. და აღარ მიგიმართავთ? რავი, კიწერენ ეს დევნილები წერტ და შეგვაგანცხადება ჯერჯერობით. არაფერი და წყლის პრობლემა.